Kovel Driuri Ekonomikuri da Business Digesti, Novaciebi, Finansebi, Kapitali, Naftobis Pasebi, Ekonomiksi, Tavari Ekonomikuri Movlenebisa da Temebis Ganhilla, Ekonomiksi, Radio Imedis Pirdapir Eterši, Irma Ebralizestan Ertat. Gadatsema Ekonomiksis Generaluri Sponsoria, Heidelberg Cementi. Shenobis Simqares, Cementis Kharishits Ganapirobebs. Tum shenoblobas iqebt Heidelberg Cementi. Uketesi mshenoblobistvis. Gadasemi sponsoria Lutsakharshi Zedazeni. Kartuli Ludis kompaniya Zedazeni da germanuli Lutsakharshi Bitburgeri tsarmogidgent. Premium Luts Kionika Pilsneri. König Pilsner. Davirgvine tsarmatebuli dghe. Biznesul de economie este axlabit de toți economiștii studiași în Ebralize mușaobs de lâmșu dobis. Să cartul și ramdeni mesaje obis producției și mutanze axali regulație bidat este si axlabit sursati zovne blobis cotrit arsebul regulație și șetanil trile bepse heba concretul at romul producția zeh sau bari ha chun sașul le bagos gave sau brot sursati seru zovne blobis sa agentos sa zuga dobis tenur tier dobis am sa xuris upros verico gulas verico gamarjaba. Martiva Drotka, tu dai scenariul, ar mai șobi producte, pe magazin, te conservezi adriaști, te putei hadaști, te bați specialul, ne bați hoala sa fi. Horceul, maturice, hoala sa fi, te bați, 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 producții rodisate cu acnisa zgorscat ma bioda, ma zundat aredgine, șe sabami si documenti, da am document ca ce imi da sursati se rămâne se agentul, da se va, ca ce sabajo sam sa hurian, mat conda, tam is o chuen oru trebaș conda, amin sa șualeba. E sa rețina sa importo nebartuam, ma s mokoi bam telirigi documentația, romli șe moțme bi sa putzozet, ga go iz armat gene ik neba am sursati, am malo baze da ugne bol baze. Sunt te sa arnish ne usim, sam hod documentații sa putzozet șe leba, ca ne șe moides. Anu mai înt ce măcum de ba, ce măsuri producția, laboratoriul la ce măcum de ba mai înt. Tu ragați. Deci, tavis tavat. Ești anici ne-au simțit la laboratorul lui Șemot, m-am biscan tavis să pun de ba producte. Tavis tavat, Șemot, unde va rogoți adrehte, bo da, și ar ce uiti, etit, bo da, Șemot, mă bau, cu ca neși gantau se bulenu, scoate scoa, cu ca neși scoate scoa, s-a realizat și obiect și gantau se bulenu, scoate scoa, s-a realizat și obiect și gantau se bulenu, Bade bizganse scoatunda i cosmetice bulete. Radkma unda susta dam temate sa obrobi, este niște noi factorii, că dacă ați fi important dacă uși rebit, asem în taurul bizat genilebit, gani se scoarom. Importile bișem troși, auțile belia, dade bistare gismitite, ban cu ați fi dade bistare gitem, armoi beli cu agnis mitite. Ara marto importi șem troși, sari adglobrivit armoi bișem troși, da, gani se scoar, se vei realizați și vade bi. Este comer gazmi reps producția, importile bu producția, zdam te Aria, aia, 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 aia,
საქართველოს განო ამ თავრობის დადგენილებით ჩვენ არ ვადასტურებთ იმას რომ შესაძლოა გააცვლდეს პროდუქტები ვინაიდან არანაირ დამატებით ბარიერთან ეს არ არის დაკავშირებული სპეციალური ნებართვის ნებართვის სხვა პროდუქტებით შემოდის და ისინი არ არის ვთქვათ იმდენად ხელმიუწვდომელი რომ მოსახლეობა ვერ იყიდოს ნებართვის წინაც აიმპორტო ნებართვის მოსაკრებელი არის 50 ლარი და ეს უკვე დღეიდან ამოქმედ და ეს თუ როდიდან შევიდა წვლილება ეს წვლილებები შედის გამოქვეყნებიდან 21 დღეს ანუ 2013 წლის 10-11 ივნისიდან გასაგები ანუ დღეიდან დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ სურსათის უვნებლობის სამსახურის საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის უფროსი ვერიკო გულუა პასუხობდა ჩვენს კითხვებს მაშასე საქართველოში რამდენიმე სახეობის პროდუქციის შემოტანაზე ახალი რეგულაციები დაწესდა ეკონომიკსი რადიო იმედის ეთერში. გამოგძოთ გადაცემას და ახლა უფრო ესეთ სასიამოვნო თემით ჟურნალი ფოკუსი, რომელიც დასაქმებული ადამიანებისთვის არის განკუთვნილი, უკვე 7 წლის არის. ჩვენ ახლა საშუალება გვაქვს ჟურნალ ფოკუსის აღმასრულებელ დირექტორს მაიკო წერეთელს პირდაპირ ეთერში მიულოცოთ ჟურნალის იუბილე და ასევე შევიტყოთ მისგან ის სიახლეები, რასაც ჟურნალის რედაქცია უახლოეს მომავალში გეგმავს. ქაბატონო მაია, გამარჯობათ. გამარჯობა, დიდი მადლობა მოგვეწვისთვის. 7 წელი მედიისთვის არც თუ ისე პატარა დროა, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ გარკვეულწილად რაღაც წარმატებას უკვე მიაღწიეთ ამ კუთხით და მე ვთქვი, რომ ეს ჟურნალი არის დასაქმებული ადამიანებისთვის. კიდევ რა სიურპრიზებს, რა სიახლეებს გეგმავთ მომავალში თქვენი მკითხველისთვის და კიდევ ერთხელ ამ ჟურნალის შესახებ როგითხოთ 2-ოდე სიტყვა. ჩვენი წარმატება, რა თქმა უნდა, ამ 7 წელიწადში არის გამოხატული და პრინციპში ეს გამოიწვია იმან, რომ ჩვენ არ ვართ მასობრივი გავრცელების, არამედ ჩვენ ყველა ჩვენს კითხვას პირადად ვიცნობთ. 1500 ადამიანს ყოველთვიურად მისთვის ჟურნალი ფოკუსი კონვერტში ჩადებული სახელობით. ნუ დანარჩენ ტირაჟის ნახვა შეიძლება ძვირადღირებულ პრესტიჟულ რესტორნებში, ბარებში, სილამაზის სალონებში და ფიტნეს ცენტრებში. რა ტიპის ინფორმაციას აწვდით თქვენი 1500 თქვენს ერთგულ მკითხველს? ჩვენ ვაწვით ყველა სიახლეს, გარდა პოლიტიკისა და ეკონომიკისა, უფრო დასასვენებელ გასართობ სიახლეებს, ახალი რესტორნების შესახებ ინფორმაციას, კულინარიულ აკორდებს და რაც მთავარია, კულტურას და სრულად მიმომიხილავთ ხოლმე, თუ კი რამე ხდება თანამედროვე მწერლობაში. პრინციპში ძირითადი ხაზი ჩვენი არის კულტურული. და ანუ მომავალშიც ასე გააგრძელებთ ალბათ თქვენი აუცილებლად. ჩვენი ავტორები არიან ყველაზე ცნობილი თანამედროვე მწერლები საქართველოში და თუ კი ვინმე სახელი გახსენდებათ, ერთი ესე მაინც დაუწერია 7 წლის მანძილზე ფოკუსში. ფოკუსი დიდი ხანია გეგმავს და იმედია, რომ მისოცნებას, ასე ვთქვათ, ფტას შეესხმება და გამოცემთ მათ ნოველებს, რასაც დავარქვეთ ფოკუსის საუკეთესო ნაწარმოებს. ამას გარდა ჩვენ 7 წლის თავზე სიახლით შევხვდით, ჩვენი კითხვებისთვის კიდევ ერთ საჩუქარი გავაკეთეთ. მათთან ყოველდღიური კონტაქტისთვის ჩვენ შევქმნით ინტერნეტ ტელევიზია ფოკუს TV, რომელიც შეგიძლიათ ნახოთ www.fokustv.gz-ზე და ნახოთ ის მიმდინარე გლამურული ამბები, რაც ჩვენს ქალაქში ხდება და არამედ ჩვენს ქალაქში. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. ჟურნალ ფოკუსის აღმასრულებელი დირექტორი მაიკო წერეთელი პასუხობდა ჩვენს კითხვებს. მაშასე ჟურნალი, რომელიც დასაქმებული ადამიანებისთვის არის განკუთვნილი, 7 წლის გახდა. ამ დროში სულეს იყო ბიზნესსა და ეკონომიკის სიახლეებით ეკონომიკის რადიო იმედის ეთერში 16 საათსა და 15 წუთი დაუბრუნდება. მე ტრადიციულად შემოსავლიან და წარმატებულ დღეს გისურვებთ. ყოველდღიური ეკონომიკური და ბიზნეს დაიჯესტი. ინოვაციები, ფინანსები, კაპიტალი, ნავთობის ფასები, ეკონომიკსი. თავარი ეკონომიკური მოვლენებისა და თემების განხილვა. ეკონომიკსი. რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. ირმა ებრალიძესთან ერთად.